Jimmy Eales. Ვიწყებთ ორთა ბრძოლებს. Ringze vikhmobt 60 kg-amande tsonit kategoriis mokriveps. Ringis luchkutheshi. Achiko Dikadze. Klubi chempioni Varianidan. Ringis წითელ კუთხეში გიორგი გელაშვილი გორის კრივის სკოლა ეს ორთა ბრძოლა იქნება 4 რაუნდიანი
Thank you.
ამორთა ბრძოლაში გულებით გაიმარჯვა აჩიკო ოდიკაძე. Ringze vikhmovt rappers Achiko Jeiranashvilis. Shemdegi 4 raundiani ortabzola. Ringze vikhmovt 56 kilogramande tsonit kategoriis mokriveebs. Рингис титул кутхеши. Мокриве Давид Шарашидзе. Калаки Батуми. Рингис луч кутхеши. Эдгар Саркисиани. Калаки Тбилиси клуби Хареми.
ένα κόντρο με διστάνσια. Yeah,
Thank you.
ბრძოლაში ქულებით მოიგო ედგარ სარქისიანმა. რინგზე ვიხმავთ რეფერს ვაშა ციციაშვილს. შემდეგი 4 რაუნდიანი ორთაბრძოლა. რინგზე ვიხმობთ 60 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივეებს. რინგის წითელ კუთხეში გივი წინწალაშვილი, კლუბი ბოქსინგ რუბ თბილისი. ჩაბა შალუდაშვილი, კობრა ბორჯომი.
Thank you.
Ja, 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 ja
ამ ორთაბრძოლაში გულებით გაიმარჯვა გივი წინწალაშვილმა. რიგზე ვიხმობთ რეფერს მერაბ მაისურაძეს. რინგზე ვიხმობთ 69 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივეებს. რინგის თითოეულ კუთხეში გიორგი მიჩელიძე ვარიანიდან. რინგის ლურჯ კუთხეში ძიმა კოვალიოვი გარდაბანი.
Ja, du hast den Kopf. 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 Ja, du hast den Kopf.
Kreuze! Ringze vihmort repers Davud Nazarashvilis. Шендеги 4 раундиани ортабзола. Ригзе вихмобт 81 кг-анде цонит категориис мокривебс. Рингис цитал кутхеши. Мокриве Димитрий Кутивашвили. Цноридан. Рингис Лурч Кутхеши. Торнига Хеладзе. Кая Кутайсидан.
ამერთა ბრძოლაში ქულებით გაიმარჯვა თორნიკე ხელაძე. Thank you.
შემდეგი 4 რაუნდიანი ორთაბრძოლა. რიგზე ვიხმობთ 76 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოგრივებს. რინგის წითელ კუთხეში გიორგი უნიგაშვილი. ქალაქი თბილისი, ბოქსინგ გრუპ პრომოუშენი. რინგის ლურჯ კუთხეში მერაბ გუკასიანი, ქალაქი ბორჯომი. Thank you.
Ar şey mi olur? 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 Ar şey mi ol
ამორთა ბრძოლაში გულებით გაიმარჯვა გიორგი უმიკაშვილმა. ვიხმართ რეფერს გიორგი კობახიძეს. ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, მაშასე შემდეგი 4 რაუნდიანი ორთა ბრძოლა. რინგზე ვიხმობთ 61 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივებს. მოკრივე უკრაინიდან, რინგის წითელ კუთხეში, არტურ ზემლიანი. ტაშით შემეგებო ჩვენი სტუმარი უკრაინიდან. რინგის ლურჯ კუთხეში გიორგი გოგატიშვილი, ბოქსინგ რუკ პრომოუშენი ქალაქი ფოთი.
გამართა ბრძოლაში ქულებით მოიგო გიორგი კოლაგატიშვილმა. შემდეგი 6 რაუნდიანი ერთაბრძოლა. რინგზე ვიხმობთ 79 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივეებს. რინგის წითელ კუთხეში. მოკრივე რომან ზინჩენკო უკრაინიდან. ჩვენი სტუმარი უკრაინიდან რომან ზინჩენკო. რინგის ლურჯ კუთხეში ლაშა გურგულიანი, ბოქსინგ რო პრომოუშენი ქალაქი თბილისი.
ამერთა ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გაიმარჯვა. ლაშა გურგულიანმა. თუ შეიძლება ტაქსით გავაცილო ჩვენი მოკრივეები. რიგზე ვიხმავთ რეფერს ბაშა ცაციაშვილს. შემდეგი 4 რაუნდიანი ვართა ბრძოლა. რიგზე ვიხმავთ 91 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივეებს. რიგის წითელ კუთხეში ზურა მეკერიშვილი, თბილისი ბოქსინგ გრუპ პრომოუშენი. ლურჯ კუთხეში დავით რიბაკონი კარაკბორჯოვიდან.
ეს ორთაბრძოლა დამთავრდა საბრძოლო ფრონტ. შემდეგი 4 რაუნდიანი ერთაბრძოლა. რინგზე ვიხმობთ 76 კილოგრამამდე წონით კატეგორიის მოკრივებს. რინგის წითელ კუთხეში იაგო გედონიძე, კალაგზუგდიდიდან. Итак, гутхаши, Иаго Гедонидзе. Си. Иаго Гедонидзе, ქალაქი ზუგდიდი, რინგის წითელ კუთხეში. Рингис лучш кутхаши, Иракли Алланидзе, Калаки Поти.
Vaja. Vaja. Vai, vaja. Harap. Vic. Iago. Ederi. Ამერთა ბრძოლაში ნოკაუტით გაიმარჯვა იაგო კედანიძე. ამით გემშვიდობები ძვირფასო სტუმრებო, დიდი მადლობა მობრძანებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.